Marneulis municipalitetში მიმდინარეობს სარწყავი არხის მოწყობის სამუშაოები, რომლის ღირებულებას არის დაახლოებით 900.000 ლარი. Ამ პროექტის ფარგლებში ისარგებლებს ორი სოფლის მოსახლეობა, ეს არის სოფელი წერეთელი და სოფელი ახალი დიოკნისი. Მოგახსენებთ, რომ სამელიორაციო ინფრასტრუქტურის მოწყობა, რეაბილიტაცია ჩვენთვის ერთ-ერთი წელიწადი მიმართულება. Დღეს ადგილზე დავათვალიერეთ სოფელ წერეთლის არხის მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები. Აღნიშნული პროექტის დაფინანსება ადგილობრივი ბიუჯეტიდან. Აღნიშნული არხი ორ სოფელს უზრუნველყოფს სარწყავ წყლით. Sopel, წერეთლისა და sopel, ახალი დიოკნის. Მოვინახულეთ სარწყავი არხის მშენებლობა, რომელიც დაახლოებით 2 კილომეტრის მონაკვეთზე სრულდება ეს სამუშაოები და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, აქედან გამომდინარე, რომ მოემსახურება ახალ დიოკნის წერეთ, სოფელ წერეთესა და ქალაქის გარკვეულ ნაწილს დასახლებას.